აი მაგალითად ერთი ესეთი ამბავი არსებობს, რომ სამი გოგონა მიდიოდაო და იქ მატარებელი ძალიან დაგებზე გადადიან და რაღაცა ეშმაკმა ისე მოაწყო საქმე, რომ ეს მატარებელი მათ უნდა დაჯახებოდა. ხო და სამივე გადარჩნენ. და ეშმაკებიო ერთმანეთში თათბირობენ, რომ კი, მაგრამ როგორ გადარჩნენო ესენიო და აი როგორ და აი ერთო ჯვარი უკეთიაო, ხედავო? ეგ მაგიტო გადარჩაო. მეორეს ხო ჯვარი არ უკეთიაო? როგორ გადარჩაო და მეორემო სახლიდან რო გამოდიოდაო, კი ჯვარი გამოისახაო და ასე რო გამოდიხარ, გზასაც შეიძლება გადასახო ჯვარი. მერთის იმედად წამოხვიდა. მეორე ეგრე წამოვიდაო. კი, მაგრამ მეორეს, მესამესო ხო არ ცულოციაო გამოსვლის წინ და არ ჯვარი არ უკეთიაო და მესამე როგორ გადარჩაო? მესამესო დედამ გადასახა ჯვარიო სახლიდან რო გამოდიოდაო და მაგიტომ გადარჩაო. ისე რომ ეგ უმნიშვნელო ამბავი კი არ არის. არამედ ქრისტიანო თვითონაც უნდა გამოისახოს ჯვარი, როდესაც დასაძინებლად წვება, თავის სარეცელსაც ჯვარი უნდა გადასახოს, სამკვებს იღებს, იქაც ჯვარი უნდა გადასახოს. ესეთი რამეა, რა თქმა რომ თუ ადამიანი ჭამის წინ ლოცულობსო და ჯვარს გადასახავს, ესო მას თაფლად ერგებაო. თუ მარტო ჯვარს გადასახავსო, მაშინო ყურად შეერგებაო. და თუ არ ცილოცებსო და არ ჯვარს გადასახავსო, მაშინ შხამად. წერო, აი ჭამის წინ გაიხსენეთ ხოლმე, რომ იმას უნდა ჯვარი გადასახო, რომ განიწმინდოს იმ ლოცვით და ჯვრის გადასახვით.